და დავაძრო. ეს არის ჩერის გუნდის მიერ შექმნილი 75 დღიანი გამოწვევა დღიური, სადაც დანომრილია თითოეული დღე. ხუთი ძირითადი წესი აქვს, რომელიც ძალიან დაგეხმარება ჩვევების დანერგვაში, ცხოვრების დისციპლინის გამომუშავებაში და ასე შემდეგ. პირველი, რა თქმა უნდა, ფიზიკური აქტივობა 45 წუთიდან 60 წუთამდე, ოღონდ ყველაფერი ითვლება. იოგა, პილატესი, აერობიკა, ცეკვა, სპორტული აქტივობები, პადელი, ჩოგბურთი, ცურვა, ყველაფერი. სწრაფი კვება, რომ 75 დღის განმავლობაში ასევე უნდა ამოვიღოთ დამატებული შაქრები, ანუ პროდუქტები, რომლებსაც აქვთ დამატებული შაქრები და არა ბუნებრივად აღმოჩენილი შაქრები, ოკეი? დამატებული შაქრები, ალკოჰოლი და სწრაფი კვება. საქანა. მერე ძილი, აი რა მახარებს, იცი, რომ აი ამ დღიური შემძენი, რომ 75 დღე, კაი, ოკეი, ჩავარდნები შეიძლება იყოს, მაგრამ 75 დღე რომ 12 საათამდე დაიძინებს, ხო ადგება ის ადამიანი დაწმენდილი სახით, თვალებით, არაშეშუპებული, დამშვიდებული ნერვებით, კეთილშობილი. აი რამხელა რაღაცა იქნება. დალიე ნუ დღეში 2 ლიტრი წყალი, რა თქმა უნდა და ბოლო წესი არის წაიკითხე დღეში მინიმუმ 10 გვერდი. მერე არის აღმნიშვნელი, მერე პატარ-პატარა სამოტივაციო ფრაზები, კვირის შეჯამება, თვის შეჯამება, რა ისწავლე, როგორ ისწავლე, პატარა საინფორმაციო საგანმანათლებლო გვერდები, ნუ ჯურნალინგის მეთოდი გადმოვიღეთ, დღიურის წარმოების მეთოდი გადმოვიღეთ და ყველანაირად ფსიქოლოგიურად თუ ფიზიკურად გეხმარ, მეტი რა გავაკეთოთ კაცო და შეიძენთ ჩერის ფიტ კოზე. მოგვწერეთ..